ფსიქიატრი ხართ? აჰა. თქვენი შოკური თერაპიის წარმატების შემთხვევაში ალბათ ძალზედ კმაყოფილი დარჩებოდით, არა? ხო და გეკითხებით? ამას ჩემთვის აკეთებთ თუ თქვენთვის? არა, მიპასუხეთ. ცხოვრების მაგრძელების აზრი რომ მომეცეს, მე ვეძებ რეცეპტს, მაგრამ ვერ მივაკვლიე ჯერ ვერც ერთს. არა და საკმარისზე მეტია, გასული და სული მაინც ვერავისთან ვერსად ვერ დაეტია. ეს ბოლო წვეთია, ისევე სამი დებია და ამ საგიჟეთში ყველას ჯერა გაფრინდებიან. და მე როცა ეს უაზრო ფიქრი ამიმხედრდა, დავაპირე მეც და მაგრამ საიდანღაც გამოჩნდა მეტ და მე ისევ აბიქვე, შენის ვერ მიშველის ვერ. თუ მომენდობით და მომისმენ რა მომდის მე ვერ მოვისვენებ, სანამ არ მომისმენენ. ბევრს არ ვითხოვ ცოტას რომ მოვყვე რამდენიმე სცენა. ვხატავ ავტოპორტრეტს მარტო, თვალები ფართო, მაგ თვალებით გნატრობ, მოგმართო როგორ დარდო, მეგობარო ახლო, თუ მკერო სახიფათო, ვინც ხარ, მოკლედ შენ მაინც სულ ჩემთან ხარ და მადლობ. არავინ იცის რას ეძებდა, მარტო მახსოვს სული მისი აქ რომ ვეღარ ძლებდა, მას გაფრენის იდეები იტაცებდა და გრძნობდა, რაც უფრო შორდებოდა, მით უფრო უახლოვდებოდა მას. არავინ იცის რას ეძებდა, მარტო მახსოვს სული მისი აქ რომ ვეღარ ძლებდა, მას გაფრენის იდეები იტაცებდა და გრძნობდა, რაც უფრო შორდებოდა, მით უფრო უახლოვდებოდა მას. თუ შენ მეკითხები ჩემი ბოლო სიტყვები რა ვთქვა, ვინც უცოდველია პირველმა მან მესროლოს ქვა. აქ ვერ ხვდებიან როგორი აქ ჭამდეს მაინც რაც სულ თან გდევს, ისედაც შენ ცოდვის ჩამდენს, მაგრამ აქ ხო მთავარია ყოფნა მოსამართლის ტყავში. მით უმეტეს თუ გამოგაცხადეს გიჟად, შეშლილები ფრთებს ბოლოს მაინც გავშლით და ნახეთ ყველა გიჟიც დამშვიდდა. ექიმო დაარწმუნეთ ყველა ის რომ შეუძლიათ ფრენა როგორც ბულბულს ტვენა. ეს იქნება აღმაფრენა და შეწყდება გვემა. ეს იქნება გუგულების სრულიად ნამდვილი გადაფრენა და რწმენა განმტკიცდება, უფრო აზრი მიეცემა ყველა ამას უმთქვას, ყველა ვინც წევს ამ და სულ დგას. უბრალოდ მისცეთ საშუალება რომ სწამდეთ, შეეხონ საკუთარ ოცნებას სამდე. არავინ იცის რას ეძებდა, მარტო მახსოვს სული მისი აქ რომ ვეღარ ძლებდა, მას გაფრენის იდეები იტაცებდა და გრძნობდა, რაც უფრო შორდებოდა, მით უფრო უახლოვდებოდა მას. არავინ იცის რას ეძებდა, მარტო მახსოვს სული მისი აქ რომ ვეღარ ძლებდა, მას გაფრენის იდეები იტაცებდა და გრძნობდა, რაც უფრო შორდებოდა, მით უფრო უახლოვდებოდა მას. შეიძლება კიდევ გკითხოთ რაღაც, რომც მოახერხოთ და დამაჯეროთ. ეს ჩემთვის უკეთესი იქნება.